Instagram գրում ցած ճենով միս շախեփ թուղթարի փարբերելի թուղթարի վարչանումից է ասած դա մոնատելավս միջեվաս ամ საკითხთან დაკავშირებით ხანდარ ინფორმაციას ალბათ და ამიტომაც არის ფარჩონებში წესი და ვიცი არ მიდესა კესი საკითხები არ მაინტერესებს გამგებლობა საჩვენებს და თუ ხართ ინფორმირებული და თქვენი აზრით რა რა მნიშვნელობა აქვს ამარჩევნებს მარჩენ სავარაუდო დიდი მნიშვნელობა იქნება იმიტომ რომ ახალი კანდიდატები წამოვიდნენ ხალხს უფრო მეტად გაიცნობს და ასე ინფორმირებული ატომა არ მოსწრო ჩემამდე მაგ ინფორმაცია და მაგ კი მაქვს ინფორმაცია პირადად ჩართული ვარ ამ კამპანიაში და ხმის მისამართსაც ვაკეთებ რა მიშეცდეს თუ ველოდები იარჩევი კი ველოდები და ძალიან დიდი მეტი მაქვს ძალიან მაგრამ შეიძლება უკეთესობის კეთილი არა ხართ ინფორმირებული. Ну, просто там всё дистрактивно, научат вам прихарчено შემოწ ეობის მიფას. Да, ну, тотально харвари მომიდებით. Угу. И типа, так, давай, мне нужно было. Амар сам დაკავშირებით ნაკლებად. Тикнус არა. Да, მონაწილეობის მიღებას თუ აპირებ. Албат კი. ამდენად ჩავეთვლე საქმეში მაგაზე. ნების ჩატარებას ვეძებდი რომ ოპერატორი იქნება, ამოდროდად არც ისე ინფორმირებული არ მე ამ მარჩენებთან დაკავშირებით და იმედი მაქვს რომ არჩევნები დაცულ მოახლოთ, რომ მით უფრო მეტად გაგვაცნობთ ამათ რაღაც საკუთარი. თქვით რომ მე ვფლობ ინფორმაციას რომ ივნისში უნდა იყოს თვითმართველობის არჩევნები. უნდა აირჩიოს ქალაქმა თავისი მერი. საკრებულოს ეპოვება უბნებიდან მაჟორიტარები და ეს ქალაქისთვის მთლიანად რეგიონისთვის მე მგონი დადებითი იქნება თუ ისე იმუშავა ამ რეფორმამ როგორც შეფიქრებული იყო ანუ თუ ქალაქი მოიპოვებს მეც დამოუკიდებლობას მეც თავისუფლებას განკუთვნილ საკითხებში და მოხდება დეცენტრალიზება ისე რომ მედიანა იმედს ვიტოვებ რომ მოქალაქეებიც გაიაზრებენ და აქტიურად ჩაერთვიან არჩევნებში. მე კომპიუტერში ვიკრებით. არის არჩევნები როდის სტარტად? არა, როგორც ინფორმაცია. Я попробую, монатилаус მიიღო საჩვენებში. კი, ვაპირებ საჩვენებში მიიღო 3-ვე. ყველაფერი რომ შეიძლება საკეთესობის თემა გასველოდებით და ხმას ვაძლევ ნაციონალებს. მიძინე ხალხს. საჩვენებზე წასვლა კი, მივიდა როგორ არის, დიდი მნიშვნელობა აქვს ალბათ ჩვენთვის პირველი რიგში სტუდენტებისთვის იმისთვის, იმიტომ რას გაგვიკეთებენ, რითი დაგვეხმარებიან სტუდენტებს პირველ რიგში და არჩევნებზე წავალთ, იმედი სწორ არჩევანს გავაკეთებ. არჩევნები შესახებ რაიმე ინფორმაცია თუ გაქვთ, თუ აპირებ მონაწილეობის მიღებას. არის ის არჩევნები ტარდება ქალაქში. Ну, и мара მონაწილეობის არა. Ჯერით გამოცდები გქონდა გამოცდების უზადო. თვითონ თახელობს საჩვენებს ვიცით, მაგრამ ასე რომ ჩართული იყო მე არა ვარ ჩართული. ინფორმირებული მეტეკნებად ვარ, მაგრამ არ შეიძლება ნეიტრალურ პოზიციაზე ვარ, ამიტომ თუ აპირებ მონაწილეობის მიღებას დაფს ინფორმაცია. არ ჩვენებს არ აპირებ მონაწილეობის მიღებას. არა, ხართ ინფორმირებული. თუ ხართ ინფორმირებული ამ შესახებ. Ა, როდის სტარტები თუ იცით? არ ვიცი, ვერ გავიგე. არ აპირებ მონაწილეობას. Давай, давай, где? Кто идти роди стартовать? Да, надо стараться. Где это? Что апирет монатилогс мирабас? Да, да. А, сейчас, сейчас. А, тут вот это сейчас здесь хоть что-то выйти, мне всё. Арба пирет. А что не мис? ვიცი, მაგრამ არ ვაპირებ განმარტებული კურსები და ვთვლი, რომ ჯერ ნაკლებად ინფორმირებული ვარ მაგ საკითხებში. ვიცი, ინფორმირებული. ანუ არც არჩევნებში